Polarizării izgărmăve, ba depolarizării sine, sulat radicale bismizani are ulu, ba dam zidzala uple bismizchelși ciac de ba opoziții naționali tuis eurointegrația cartul iotzne bismizchelși uple bismiro bepșimi urebelia. Are ulu ba ruse ci da gaulenă cartul opoziția za Evgeni Prigojinis factori. Am ciate buli radicale bismișefa se vebi arșim garam boxe. Sakartvelos morgi aghiareba mtavrobis gamjiroalobis indeksit ჩვენი ქვეყანა მსოფლიოში მე-17-ა. Გამჭვირვალობა, კარგი მმართველობა და ანგარიშვალდებულება საავტორო და მომიჩნავი უფლებების შესახებ კანონში შესატანიცვლებების ხმაურიანი გახდება პარლამენტში. ბაჩალიაშვილის საქმის ყოფილი გამომძიებლის აღიარება და ცრუ ჩვენების მიცემის მოტივი რა მოყვება სერგო შუბიტიძე. Რამდენად უსაფრთხოა შავ ზღვაზე დასვენება გარემოს ეროვნული სააგენტო შავი ზღვის წყლის ხარისხის მონიტორინგის 10 დღეში ერთხელ 9 სადგურზე ჩაატარებს. Radicalii რომლებიც ქვეყნის ეროვნულ მომავალს ეწინააღმდეგებიან და პოლარიზაციის გაღრმავებას ცდილობენ. ოპოზიციის წარმომადგენლების ინტერესს არ წარმოადგენს საქართველოს სტატუსი მიიღოს, რადგან ეს მათ პოლიტიკურ ბიზნესს ეწინააღმდეგება. Ამის დასტური გიგი უგულავას განცხადება, რომლის მიხედვითაც ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღება ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში მათთვის მიუღებელია. Მართველი გუნდისთვის ამ სიტყვების უკან ნათლად იკვეთება რადიკალების მიზანი არეულობა და ამ გზით ძალაუფლების ხელში ჩაგდება. Მეგინ არსაუძის რეპორტაჟი. Polarizacijis gaghrmavebis akhal etapze opozitsiis radikaluri natsili mas shemdeg gadavida rats Salome Zurabishvilma Nika Gvaramia sheiqala. Am protsesshi ki qvelaze tamami Gigi Ugulava aghmochnda romelits rogorc irkveva akhla sakartvelostvis kandidatis statusis minichebas ert-ert storgadatsqotilebat sulats ar michnebs. Am pozitsiis mizezi rom kholod politikur interesebs ukavshirdeba es mis mierve sotsialur gzelshi gamokveqnebuli postitats kargat chans. Akve Ugulava datsinaurda im politikosebshi romlebits Picroben rom, ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი, გვარამიასა და სააკაშვილის თავისუფლებაზე გადის. Nika Gvaramias შემდეგ სააკაშვილის გათავისუფლება მართლაც შექმნის რეალურ წინაპირობას კანდიდატის სტატუსის მისაღებად, რაც პირიქით ქოცობის წალეკვის დამხმარე და გამსაზრელ გარემოებად იქცევა. Ახლა რომ კანდიდატის სტატუსი მოგვცენ, ქოცები ბოლომდე გადაჯეჯილდებიან შიშები საპირისპიროდ. Gigi Ugulavas ამ შეხედულებას ოპოზიციაში არ იზიარებენ. Ერთი ნაწილისთვის მსგავსი რიტორიკა მიუღებელია. Უფრო თავშეკავებული იყო შეფასებისას ვაშაძის სტრატეგია აღმოშენებელი. Აქ Ugulava არ გაუკრიტიკებიათ და ამბობენ, რომ მისი განცხადების კონტექსტი არ იციან. Არ ვიცი რა კონტექსტი თქვა გიგი მას. ჩვენი პოზიცია ნათელია. Ევროპის კანდიდატის სტატუსი ჭირდება საქართველოს იმისთვის, რომ მეტი შემოქმედების დემოკრატიული შემოქმედების პერიოდი არსებობდეს. Autocratiaze. Tavari are ის, რომ დღეს მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. Მსგავს განცხადებები მიუღებელია კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ევროინტეგრაცია და სტატუსის მიღება არის ჩვენი მოქალაქეების მიზანი და ამოცანა. Gigi Ugulavas განცხადება სახელისუფლებო გუნდისთვის კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ რადიკალების ერთადერთი მიზანი არეულობა და ამ გზით ძალაუფლების ხელში ჩაგდება. Პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ყურადღება გაამახვილა საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებაზე ნიკა გვარამიას შეწყალებასთან დაკავშირებით. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილის ამნაბიჯმა არათუ შეამცირა პოლარიზაციის ხარისხი, არამედ კიდევ უფრო გაამწვავა. Საუბარი თითქოს ეს დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯი არის, ამის თქმაც კი უკვე ცინიზმია ჩემი აზრით. Ქართველი ხალხის მიმართ ვამბობდით, რომ არ გჯერა, რომ თითქოს ისინი პარტნიორებთან შეხვედრაზე ლობირებენ საქართველოს კანდიდატის სტატუსის და ამას ღიად აკეთებენ უკვე სამწუხაროდ NGO-ების ნაწილიც პირდაპირ ტორპედირებს ჩვენს ევროპულ მისწრაფებებს. Სულ ახლახან გამოქვეყნდა მათი შეფასება, სადაც ისინი ამბობენ, რომ ერთი რეკომენდაცია აქვს შესრულებული საქართველოს და ევროკომისიამაც კი თქვა რომ სამი რეკომენდაცია. ვინც სალომე ზურაბიშვილს მიანიშნა რომ შესაძლებელი იყო გვარამია, მას სურს საქართველოს პოლარიზაციის გაღვივება და ჩვენთვის ეს არის ძალიან ცუდი ნიშანი. რატომ სურთ ამ ძალებს საქართველოს პოლარიზაციის გაღვივება ამის საზოგადოება უნდა იმშელოს, თუმცა თავისთავად ეს არის ძალიან სამწუხარო ნიშანი. Არც თავიან თავს ეკუთვნიან და არც ამ ქვეყანას. Arian, ჩვეულებრივ გავლენის აგენტები, ყველას უნდა კონდეს ბრაზი იმისა, რომ საქართველოს იმსახურებდა აღნიშნულ სტატუსს და ყველა უნდა ოცნებობდეს იმაზე, რომ მივიღოთ აღნიშნული სტატუსი და ყველაფერს უნდა ვაკეთებდეთ. ხელისუფლება, ოპოზიცია დარბის ბრიუსელში, კაბინეტებში, რომ ხელი შეუშალონ აღნიშნულ პროცესს. Ერთ ამაში უნდა დავეთ ახმოთ, რა თქმა უნდა იმ სიტყვებში და იმ ვორდინგში არ, როგორც საუბრობენ ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ უნდა დავეთ ახმოთ იმაში, რომ თუ ქვეყანა კანდიდატის სტატუსი მიიღო, მათ ისეთი აზრები აქვს, რომ ეს არის დამანგრეველი ოპოზიციისათვის. Რა თქმა უნდა, გარკვეული
plusi, seriozuli, იქნება მართველი გუნდისათვის ეს და მოუწოდოთ მათ რომ ეს არ არის მარტო მართველი გუნდის მიღებული რაღაც სერიოზული სარგებელი ეს არის ქვეყნის სარგებელი ნუ შეუშინდებიან მოუწოდებ ამ სტატუს კანდიდატის სტატუსის მიღებას და რამენაირად ყველამ უნდა შეძლოთ რომ გავერთიანდეთ ამ ყველაფრის ირგული სახელისუფლებო გუნდში ამბობენ იმასაც რომ რადიკალების მუშაობა ევროინტეგრაციის პროცესის წინააღმდეგ ვერ შეცვლის შემდეგ ფაქტს. ჩვენი ქვეყანა იმსახურებს და გასულ წელსაც იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს. ამჩატებული ოპოზიცია ასე აფასებს მართველი გუნდი რუსეთში განვითარებული მოვლენების გამო რადიკალების მიერ ატეხილ აჟიოტაჟს ქართული ოცნებისთვის გაუგებარია, როგორ შეიძლება ევგენი პრიგოჟინი კრემლის იდეოლოგიისა და აგრესიული პოლიტიკის დასასრული დაინახო. მით უმეტეს მაშინ, როდესაც მთელი მსოფლიო, მათ შორის უკრაინაც, ვითარებას აკვირდებოდა საქართველოში კი ზოგიერთმა ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა ვაგნერის მეთაურს მხარდაჭერაც კი გამოუცხადა. არ შემდგარ ამბოხზე უკვე მესამე დღეა პოლიტიკური შეფასებები კეთება ლევან ფოჩხოვას რეპორტაჟში. Putinis copilul mzareul, matavisi momzade buni, gaurkwe velikerzi verts ruseti stavkats gasinja, ta recepti sars bolum de verts saertachoriso tana megobroba chatsuda. Tumtsaratsori dghistin kremlis kartan khteboda, kartulma opozitsia mam movlenis tavis sasargeblot shebrunebas tsada. Ase gachnda rusettan karis mchidrot chaketvis da sakartvelos territoriul mtlianobis aghdgenis idea, magram sanam opozitsia sakutar gzavlideps parto gzasazlebs, martveli zala mat miznebshi sakartveloshi areulobis shemodanis motivebs khedavs. Tarzmunda, Sazogadeva, Imashirom, S. Adamianevi, da politicuri, Pajgupevi, Italian, Sashishia, Chuenic, Nesmohol. Mi-arvici, Sadipovic, Chuenic, opoziție, Sadu, Madgenleba, Is, Humanuri, Arvici, Mharebi, Romelim, Mhareši, Romel, Sadu, Černen, Mhare. Საქართველო არაერთგზის დეკლარირებული გზიდან გადახვევას და საკუთარი ოკუპირებული ტერიტორიების ძალისმიერი მეთოდებით დაბრუნებას არაპირებს. Სანამ ხელისუფლება იმეორებს იმას, რასაც საფუძველს საერთაშორისო დეკლარაციები უმყარებს, ხელისუფლების ოპონენტები მართველ ძალას უსაფრთხოების საბჭოს მოწვევის, საფრთხის შეფასების და რუსეთის მოქალაქეებისთვის ვიზების დაწესების მოწოდებით მიმართავენ. ესეც Google-ის რუკის ეგრეთწოდებული სკრინი, რომელიც ოპოზიციის ერთადერთი არგუმენტი და დარიალის სასაზღრო გამშვე პუნქტზე რუსეთიდან გამოქცეული მოქალაქეების წოდომის სამხილია. Თუ იქ ისეთი მოზღვეებული იყო, საწავიდა ეს ხალხი, გადმოვიდა. Საწავიდა ხალხი, რომელიც მხოლოდ ვირტუალურად არსებობდა რუკაზე, ამაზე ოპოზიციას პასუხი არ აქვს, მაგრამ კითხვას ჯერ კიდევ ორი დღის წინ უპასუხა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომელმაც ატეხილ აჟიოტაჟს უსაფუძვლო უწოდა. Am droi smonacemebit, gzavrta da automobilta nakadebis zrda artserti bimartulebit arfiksirdeba. Opozicia rom satelitebis dakhmarebit kveqanashi politikuri temperaturis atsevas da rusetshi arsebuli vitarebis sakutari interesebis sasargeblot gamoqenebas tsdilobs, amas mat mir gamoqveqnebuli Facebook gzavnilebits moazbobs. Ai zogierti matkani. Movuzodeb sakartvelos mtavrobas moitsvios usaptkhoebis sabjo da daitsvas kveqnis interesebi araprognozirebadi vitarebis gatvalisinebit da sakhamtsipos usaptkhoebis datsvis miznit droebit chaiketos sazghrebi სეთთან საფრთხე რეალურია. ჩვენს მთავრობას არ დაუგმია ჯერ და პრიგოჟინი დასავლეთის აგენტად არ გამოუცხადებია. იზამს მინიმუმ კალაძეს მაინც ათქმევინებს. ძმებო, საქართველოს პატრიოტებო, იყავით მზად ბრძოლისთვის, უნდა დავიბრუნოთ რაც დავკარგეთ ომით, ან ახლა ან არასდროს. ძალიან ახლოსაა საქართველოს გაერთიანება. ჩვენ ასე მოვიქცეოდით: ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მოწვევა, საზღვრების შეზღუდვა, ჩაკეტვა, ვიზების შემოღება, მომზადება ქვეყნის გაერთიანებისთვის. ქართულ ოცნებამ თქვენ რას აპირებთ? გეოპოლიტიკურად ყველაზე ხელსაყრელ დრო საქართველო არის რუსული რეჟიმის პუტინის ვასალის მმართველობის ქვეშ. საქართველო წაგებულის მხარეს აღმოჩნდა ივანიშვილის და ოცნების გამო, დასუსტებული და დეზორიენტირებული. მართალია, ბევრმა თავისივე ხედვა სოციალური ქსელიდან გააქრო და საკუთარი უსაფუძვლო თეორიის გზას გაუყენა, მაგრამ ბევრმა აზრი, როგორც ჩანს, არც ვერ შემდგარი ამბოხის შემდეგ შეიცვალა. Ქართული ოცნების მთავრობას არ აქვს ეროვნული უსაფრთხოების გეგმა და სტრატეგია და ბოლო დღეების განმავლობაში ეს კიდევ უფრო ნათლად გამოიკვეთა. Მე გულშემატკივრ რუსეთის ჩამოქცევას და ჩამონგრევას და დასუსტებას და საქართველოში არიან ადამიანები, ვინც რა ვიცი, პუტინს ელოცულობ, ცარი გონიათ.
Israel cu acest quest s-a gândit în izezia imisuis rom martel matzalam opoziția hibriduri omisar moibashi da adana shaulos. Rusăcii mumhtari jerkidev gaur cu evali politicuri amuțanis mconi ambohis șempuri opoziției amchate bul copierebas, omravle soba cu ernistin așe politicuri pasuhism geblobis simzime sahseneps. Ჩვეულებრივი ჰიბრიდული ომის ტაქტიკები იქნა გამოყენებული საქართველოს წინააღმდეგ. Ერთი და იგივე მატრიცით მიდის ყველაფერი, ხდება კონსპირაციების შემოგდება, ასე ვთქვათ, დაბნეულობის შემოტანის მიზნით, მაგრამ ყოველ ჯერზე იფუშება ასეთი დამოკიდებულება. Ეს ადამიანები პრიგოჟინს უძღვნიდნენ ლექსებს, მას გულ შემატკივრობდნენ და ფაქტი არის, რომ ამითი მათ გაიფორმეს, რომ ფაქტობრივად ნაციონალური მოძრაობა და რადიკალური ოპოზიცია არის ვაგნერელები. Pis damate bitirazmi sakartvelosh. Vikhilet matlats suliad amchatebuli ekzotodebuli ekspertta razmebi, romlebits tsinastarmetqvelebne svadasva jgupebis gamarjobas da rusetis spetsialistebat kolinebodne. Rusetchi ki protsesebi im nishnuls daubruda saidanats qvelaperi daiqo. Vagneri dislokatsiis adgilzia, romlis sadgils amqopeli tsarkhmaurdeba. Უკვალოდ გაქრა მზარეული მეთაურის კვალიც, რომელიც სამალას წინ მიუძღოდა, მაგრამ პუტინის მეგობრის ერთი ზარის შემდეგ გეზი შეიცვალა. Და სად არის თავად ვაგნერის ხელმძღვანელი პრიგოჟინი, ჩვენ ამ თემას გამოშვების მსვლელობისას კიდევ დაუბრუნდებით. Მთავრობის გამჭვირვალობის ინდექსით კი საქართველო მსოფლიოში მე-17 ადგილზე დაწინაურდა, სახელმწიფო კეთილსინდისიერების ინდექსით კი აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში ლიდერობს. ევროპის ანტიკორუფციული კვლევების ცენტრმა გლობალური გამჭვირვალობის 2023 წლის ანგარიში გამოაქვეყნა. ნინი მაისურაძის რეპორტაჟი. Corupției controlul s-a samartlosa da presii stavi suplebă sahamții posa angarișul de buleba mosahle obismimart. Am maciune neblit sa cartulul moții nave poziția da ikava da global urigam ciural obis ratingit, pinet suedet sa da dit britanet scautolda. Cuenic cu eganam soplio sau cate soț sau și mohtada, ormuț da metod mete adgilidan meciud mete adgil zegada inatsla. Europei sunt anticorupțiului clubebi centrma angarișigam uacuerna. Შეფასება დამყარებულია საერთაშორისო აღიარებულ მეთოდოლოგიაზე, მათ შორის გაეროს კონვენციით განსაზღვრულ მეთოდებზე. კორუფციის კონტროლის კუთხით საქართველო ასევე ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა და აქაც ძალიან მნიშვნელოვანი გაუმჯობესება გვაქვს. Რა თქმა უნდა, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ საქართველო ნებისმიერ პირობებში, მათ შორის ამ გამოწვევების დროს არის საქართველოს მთავრობა არის მაღალი ანგარიშვალდებულებით გამორჩეული. Europei anticorupțiului კვლევის ცენტრის რეიტინგის მიხედვით საქართველომ ბევრ სხვა ქვეყანასთან ერთად გადაუსწრო იაპონიას, კანადას, გერმანიას, იტალიას, შვეიცარიასა და ბელგიას. Ანგარიში სახელმწიფო კეთილსინდისიერების ინდექსიცაა, სადაც ჩვენი ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში ლიდერობს. Პოსტსაბჭოთა სივრცეში კი მხოლოდ ესტონეთს ჩამორჩება. Ინდექსი აფასებს ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის კორუფციის კონტროლი, ასევე მედია და სასამართლო თავისუფლების დონე და ქვეყანაში სერვისების მიწოდების ტრანსპარენტულობა. Მოქვეყნებული მეორე ინდექსი, რომელიც კეთილსინდისიერების ინდექსი, სახელმწიფო კეთილსინდისიერების ინდექსი, აქაც საქართველოს აქვს მოწინავე პოზიცია მსოფლიოში 32 ადგილზეა სახელმწიფო კეთილსინდისიერებით, რომელიც კორუფციის კონტროლის საზომია, როგორც ორგანიზაცია აღნიშნავს. Მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებული მონაცემები საქართველოს პროგრესის შესახებ მართველი გუნდისთვის იმის დასტურია, რომ რევოლუციური სცენარის მომხრეთა აჟიოტაჟი ფუჭია. მათივე თქმით, ხელისუფლება სწორ პოლიტიკურ ორბიტაზე იმყოფება და წარმატებულ პოზიციონირებას მსოფლიოს მასშტაბით სამომავლოდაც გააუმჯობესებს. Ამ შემთხვევაში ხას უსვამს კვლევითი ორგანიზაცია, რომ ეს არის ფაქტებზე და არა აღქმებზე დაფუძნებული კვლევა. Da, ეს ფაქტები რადგან გვაძლევენ ჩვენ იმის საშუალებას, რომ ხელა ნახტომია ქვეყანას გამჭვირვალობის თვალსაზრისით და მეორე მხრივ აბსოლუტურად სხვა ნარატივის შემყურეები, მომსმენები ხდებით ხოლმე, ჩვენ ყოველთვის უნდა საზოგადოებამ, ჩვენ პოლიტიკოსებმა, ჟურნალისტებმა უნდა გავაკეთოთ სწორება ფაქტებზე. ეს საკმაოდ სერიოზულად აღელვებს იმ ხალხს, ვინც რევოლუციური კომიტეტი შექმნა, მაგრამ ფაქტი რჩება ფაქტად. Ძალიან ბევრ ნატოს წევრ ქვეყანას, ევროკავშირის წევრ ქვეყანას უსწრებს ამ მაჩვენებლებით. Სწორედ აქედან გამომდინარეობს ის იმ კამათის უაზრობა, რომელსაც საქართველოსთან აწარმოებენ პოლიტიკურად ანგაჟირებული ადამიანები. Მსოფლიოს გამჭვირვალობის რეიტინგში საქართველომ ევროკავშირის წევრი 15 და დიდი შვიდეულის წევრი 4 სახელმწიფო რომ უკან მოიტოვა, ექსპერტებისთვის ეს კანდიდატის სტატუსის მისაღებად საქართველოს მზადყოფნის დასტურია. ეკონომისტები ქვეყანაში ინვესტორთათვის ხელსაყრელ ბიზნეს გარემოზეც ამახვილებენ ყურადღებას. Ამბობენ, რომ გაუმჯობესებული მონაცემები საერთაშორისო დონეზე ბიზნესს მკაფიო სიგნალს უგზავნის.
ყოველეს ესეთი რეიტინგიც ხო ხა ჩვენ ხედავთ რომ ანტიკორუფციული თვალსაზრისით საქართველოში არის მდგომარეობა იმდენად გაუმჯობესებული რომ ევროკავშირი ძალიან ბევრ ქვეყანას უსწრებს საქართველოს ანუ ამით პრაქტიკულად ნათქვამია ის რომ საქართველო სულ ყოფილად არის მზად იმისათვის რომ მიიღოს მინიმუმ სტატუსი ამ ეტაპზე ევროკავშირის წევრობის ხელისუფლება ავლენს დემოკრატიული მართვის ფორმებს პრინციპებს და იძლევა საშუალებას რომ საქართველო წარმოაჩინოს საერთაშორისო მასშტაბით როგორც საინტერესო მიმზიდველმა საინვესტიციო სივრცემ უცხოური საქმენიწრეებისათვის. ანგარიში ეყრდნობა გაეროს, მსოფლიო ბანკის, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის, საერთაშორისო აღიარებული სუბიექტებისა და გლობალური შემფასებლური ორგანიზაციების პროფილურ კვლევებს. მთავრობის ხდომაზე მინისტრებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 12 საკითხი განიხილეს, მათ შორის ცვლილებები წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში და ცვლილებების სახელმწიფო შესყიდვების შესახებ. სახელმწიფო ინოვაციური ფარმაცევტული პროდუქტების შეძენას სპეციალური პირობებით მწარმოებლებთან ან სავაჭრო ლიცენზიის მფლობელებთან პირდაპირი მოლაპარაკების გზით შეძლებს. კანონპროექტის მიღება დადებითად იმოქმედებს ინოვაციური ორიგინალური ფარმაცევტული პროდუქტის მოხმარებლებზე უფრო ხელმისაწვდომი გახდება ასევე ინოვაციური მედიკამენტები და გაუმჯობესდება სახელმწიფო ფინანსების ხარჯების ეფექტიანობა. შედეგად, მკურნალობის დაფინანსება მეტი პაციენტისათვის გახდება შესაძლებელი. პრემიერ-მინისტრმა შვედეთის სამეფო ელჩთან გამოსამშვიდობებელი შეხვედრა გამართა. მხარეებმა ორ ქვეყანას შორის არსებული ნაყოფიერი თანამშრომლობა განიხილეს. როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, შვედეთის სამეფო საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი საერთაშორისო დონორია და დიდი წვლილი აქვს შეტანილი ქვეყნის დემოკრატიულ და ინსტიტუციონალურ მოდერნიზაციასა და სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებაში. საუბარი ასევე შეეხო საქართველოს ევროინტეგრაციის გზას და ამ პროცესში შვედეთის მხარდაჭერას. პრემიერ-მინისტრის თქმით, ევროკავშირში ინტეგრაცია ქართველი ხალხის არჩევანია და ქვეყანა კანდიდატის სტატუსს ელოდება. ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში კი საპარლამენტო უმრავლესობის სხდომა გაიმართა. დეპუტატებმა მიმდინარე სასესიო კვირის პლენარულ სხდომაზე განსახილველ საკითხებზე იმსჯელეს. მათ შორის იყო ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები. აღინიშნა, რომ კომიტეტმა შეძლო კანონპროექტი მიეღო იმ სახით, რომლითაც ყველა მხარის ინტერესია გათვალისწინებული. სხდომაზე ისაუბრეს ასევე საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზე. ჩვენ გავიარეთ ასევე ჯანდაცვის შესახებ კანონის შესატანი ცვლილებები, რომელთან დაკავშირებითაც დღეს ალბათ ნახეთ საკმაოდ ვრცელი კომიტეტის სხდომა იყო. კომიტეტმა ვფიქრობ ამ ეტაპზე შეძლო მაქსიმალური ბალანსის მონახვა იმ ორ ინტერეს შორის, სადაც ერთი არის პაციენტის ინტერესი და მეორე არის სამედიცინო დაწესებულების თუ ექიმის ინტერესი, სამედიცინო სფეროს წარმომადგენლის ინტერესი, რომ არ დაიჩაგროს რომელიმე მხარე. მაკონტროლებელ ორგანო შეიძლება შევიდეს ამა თუ იმ დაწესებულებაში და შემდეგ აქვს გარკვეული ვადა დაწესებული, როდესაც მან უნდა ასნობოს სასამართლოს ამის შესახებ და სასამართლომ ამ შესვლის კანონიერება უნდა დაადასტუროს. მეორე საკითხი ასევე გახლდათ საავტორო უფლებების შესახებ კანონთან დაკავშირებული დისკუსია, რომელიც თქვენ ნახეთ დღეს საქართველოს პარლამენტში. მადლობა გადაუხადოთ USAID-ს და იმ პარტნიორ ორგანიზაციებს, რომ პარტნიორ უცხოურ ორგანიზაციებს, რომლებმაც დიდი წვლილი შეიტანეს ამ კანონპროექტის დამუშავებაში ორი წლის განმავლობაში. ასევე საკპატენტს კანონმდებლობა უზრუნველყოფს მათი უფლებების სათანადო დაცვას და არა მხოლოდ მათი უფლებების, ასევე მომხმარებლების უფლებების სათანადო დაცვას. მაური პარლამენტში მიზეზი სწორედ საავტორო უფლებათა დაცვის კანონში შესატანი ცვლილებების განხილვა. სხდომას თავად ხელოვანებიც ესწრებოდნენ, ავტორშემსრულებლები პროკურატურისგან გამოძიების დაწყებასაც ითხოვენ და იმ ფინანსურ ზარალზე საუბრობენ, რომელიც მათივე მტკიცებით გიგა კობალაძის ორგანიზაციისგან მიიღეს. თავად ბრალდებების ადრესატი გამოძიებასთან თანამშრომლობისთვის მზად არის და მანჩი გაბელიასგან გავიგებთ უფრო მეტ დეტალს. ბოდვას უსმენდით, გრიგოლ, რაგვარი ხარ თქვენ? აი თქვენს ბოდვას ხავს რაგვარი ესულები? ხმაური და დაპირისპირება 6 საათის განმავლობაში დღეს კულტურის კომიტეტის დღის წესრიგს განსაზღვრავდა. საავტორო უფლებათა დაცვის კანონში ცვლილებებმა მეორე მოსმენის ფარგლებში დამატებითი გამოწვევები წამოჭრა. კანონმდებლების სხვადასხვა პოლიტიკური სივრციდან თანხმდებიან, რომ კანონი საჭიროა, თუმცა ვერ თანხმდებიან განხილვის ვადებსა და პუნქტებზე. თავური კითხვები კი ალბათ მაინც ის არის, რომ ახალი ჩარჩოს მიხედვითაც თანხის მოგროვება და განკარგვა ერთსფეროში ისევ ერთი კომპანიის პრეროგატივაა. გატივა იქნება. ვიღაც ადამიანი ძარცვავს მომღერლებს წლების განმავლობაში, მწერლებს, პოეტებს. რა არის აქ განსახილველი? ბატონი კობალაძე ძალიან კუთხეში ზის, მე მგონი გამოსაჯენად გლას უნდა ბრძანდებოდეთ. თქვენ ჩვენზე ლაპარაკობთ, რომ ჩვენ ვართ პრორუსები?
Ჯემალ სეფიაშვილზე რომ დაგისვა ჩეკითხომ თავარის ჟურნალისტვა, დაუპასუხეთ. Ეყო ბათვაშკაცო, მაგრამ ზეთ პასუხი დაავერბუკესო. ეს კანონ პროექტი შესაჩერებელი კი არ არის, რაც შეიძლება სწრაფად უნდა მივიღოთ. ჩვენ ხო ამას არ უარყოფთ, რომ მათ შორის ჩვენი მეზობელი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ინტერესი არის ძალიან ღრმა ინფილტრაცია ჩვენ საზოგადოებაში. ხო არ ჯობდა ამ კითხვების გათვალისწინებით კიდევ ქონოდა განხილვა? ჩვენ უკვე სამჯერ მოწვეული გვყავდა ყველა დაინტერესებული ადამიანი, რომ არ დაწყებულიყო ლაპარაკი პრორუსულობაზე. აქედან მომდინარე, მაგ პრეტენზიას მე ვერაფრით ვერ მივიღებ. ეს იყო გამჭვირვალობა, სამართლიანობა, თანასწორუფლებიანობა და ანგარიშვალდებულება. გამოპროექტი, რომელსაც დღეს თქვენ განიხილავთ ამ კომიტეტზე განიხილება, მხოლოდ ამ პრინციპებს ეფუძნება. დისკუსიას დღესაც ათობით ხელოვანი ესწრებოდა, თუმცა ამჯერად განხილვაში თითქმის არავინ ჩართულა. სხდომის დაწყებამდე საკუთარი პოზიცია აქცია პერფორმანსით და საერთო განცხადებით წარადგინეს. ავტორები ამბობენ, რომ წლების განმავლობაში უსამართლობის განცდის გადაჭრის ერთადერთ გზად ეს ცვლილება და ახალი კანონი ესახებათ. ამიტომ პარლამენტისგან პროექტის სწრაფ მიღებას ითხოვენ. მეგობრებო, საქართველოში საავტორო უფლებათა დაცვის სფეროში არსებული განკითხაობა და ვითარება არის მარტივი. აგერ უკვე 12 წელია ხსენებული დარგი გახსნილი სქემით სამართავად თლიანად მიბარებულია ორგანიზაცია GCA-ზე, რომელმაც საავტორო ჰონორარები გაფლანგა. ფეხქვეშ გათელილი უფლებებიც უნდა აღადგინოს ახალმა კანონპროექტმა. საავტორო უფლებების დაცვის პროცესში შელახულ უფლებებზე საუბარმა დღეს პროკურატურამდე მიაღწია. 40 ავტორის ხელმოწერით წერილი საგამოძიებო უწყებამ გამოძიების დაწყების მოთხოვნით მიიღო. ავტორები ერთ-ერთ მთავარ არგუმენტად აუდიტის დასკვნას იშველიებენ და ამბობენ, რომ ზარალი დაახლოებით 14 მილიონს შეადგენს. მათი მოთხოვნა სხვა პირებისას, ვინც არიან ამ განცხადების ხელმომწერები, არის ის, რომ უმოკლეს ვადაში გაირკვეს სიმართლე. მათი წევრი არა ვარ, უკვე 6 წელიწადია, 7 წელიწადია. ეგენი დადიან იღებენ საავტორო ფულებს იქ, სადაც წერია თეიმურაც ფრცხილაძე, ან თუდაც ზათო ევგენიძე, ან თუდაც რომარ ცხელა, ვინც არ არის მაგათი წევრი. ჩვენთან ჩვენი ფული, რომელიც ჩვენზე არის გამოწერილი, არ მოსულა. ახლა უკვე სამართლებრივ ჭრილში გადასულ დავას ადრესატმა საკანონმდებლო ორგანოდან უპასუხა. გიგა კობალაძე ამბობს, რომ პროკურატურასთან თანამშრომლობისთვის მზად არის, თუმცა დარწმუნებულია, რომ დარღვევები არ აქვს. პროკურატურამ თუ ნებისმიერმა სამართალმა დამცავმა ორგანომ შეუძლია შეისწავლოს, არანაირი პრობლემა არ არის და თვითონ დარწმუნდებიან, რომ არანაირი დარღვევასაც კი ადგილი არ აქვს. 14 მილიონი ხო თქვენივე აუდიტის დასკვნით? არა, არა, გამოგონილი ბრალდება, გითხარით უკვე. ამის პარალელურად კობალაძეს დარღვევების გამო ათობით ავტორი ჩევის საკანონმდებლო ცვლილებათა მოთხოვნით პარლამენტს სწორედ მათ მიმართეს. შემუშავებაში კულტურის კომიტეტი, საქპატენტი და USAID მონაწილეობდნენ. ცვლილებები ეხება აკრედიტაციის წესებსაც. დამტკიცების შემთხვევაში ორგანიზაცია პასუხისმგებლობას ისევ ერთი ფანჯრის პრინციპით, თუმცა ახალი კრიტერიუმების მიხედვით აიღებს. პარლამენტში ვარაუდობენ, რომ ცვლილებათა პაკეტის მიღება საგაზაფხულო სესიის ბოლომდე შეძლებენ. საპარლამენტო კომიტეტებმა პრეზიდენტის მიერ წარდგენილ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობის კანდიდატებს მხარი არ დაუჭირეს. მიზეზი ის არის, რომ კანდიდატურები უმრავლესობასთან შეთანხმებული არ ყოფილა. მართველ გუნდში განმარტავენ, რომ კონსულტაციების გარეშე წარმოდგენილ კანდიდატებს მხარდაჭერა ვერ ექნებათ. მოცა ტრაპაიძე თემის დეტალებით. კიდევ ერთხელ დიდი პატივისება თითოეულ თქვენგანის ვიბართ, თუმცა მხარდაჭერილ კანდიდატურები არ ექვა. პროფესიონალიზმს და კომპეტენციას ვერავინ უწუნებს, თუმცა ეროვნული ბანკის წევრობაზე პრეზიდენტის წარდგენილი კანდიდატურები მაინც ჩააგდეს. უმრავლესობას ვერც ეკონომისტების პრიორიტეტებმა და ვერც სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივამ შეაცვლევინა აზრი. მართველი გუნდის მთავარი არგუმენტი პრეზიდენტის ცალმხრივი გადაწყვეტილება არ გამართოს წინასწარი კონსულტაციები. ცენტრალური ბანკის დამოუკიდებლობა არის მნიშვნელოვანი. ცენტრალური ბანკის დამოუკიდებლობა ჩვენთან განსაზღვრულია კონსტიტუციით. მნიშვნელოვანი არის აი ამ დამოუკიდებლობის შენარჩუნება, კოორდინირება რა თქმა უნდა იქნება, მაგრამ ისევ და ისევ ცენტრალური ბანკს აქვს ვალდებულებაც დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილება. ძალიან აქტიური თანამშრომლობა, ძალიან პროდუქტიული თანამშრომლობა და ვერანაირად მე პირადად ვერ წარმომიდგენია რაიმე წარმატების მიღწევა თუ არ იქნება უაღრესად შეთანხმებული მუშაობა თავრობას და ეროვნულ ბანკს შორის. მანამდე იყო ურთიერთბრალდებები, ვინდა რატომ უჭერს ან არ უჭერს მხარს პრეზიდენტის მიერ წარდგენილ კანდიდატებს. საპარლამენტო უმრავლესობისთვის კრიტიკულად მიუღებელია კანდიდატების წარდგენის ფორმა, ოპოზიციისთვის კი მათი დაწუნების არგუმენტები. ამ ორიდანო ერთ-ერთი ნაცემთან მეგობრობსო.
არ დაგესვით ახლა ეს შეკითხვა, რომელი მეგობრობთ ამ ორიდან ერთ-ერთი ნაცებთან მეთქვი. იმიტომ რომ ძალიან არასერიოზული იქნებოდა ეს, მაგრამ რა კრიტერიუმებით სარგებლობენ, ვიცით. რომელია ნაცების მეგობარი, შეგიძლიათ მითხრათ? ბატო რომან. Ai ხედავთ უკვე ნაცობასთან მეგობრობა უკვე თქვენს უკვე გეხამშება და ამიტომ გაემიჩნით. ორივე კვალიფიციური, კომპეტენტური, თავისი გამოცდილებით, მაგრამ მე უბრალოდ პრეზიდენტს ვერ გაუგებ, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ პოლარიზაცია კიდევ უფრო მეტად გააღრმავოს. პრეზიდენტი როცა ურჩობს, ჯიუტობს, თან მოგვატყუა რამდენჯერმე და მერე აი ჩემი ხოში მაგ და აი წარმოგიდგინე და რაც გინდა ისქენით, ამას არ გაუტარებთ. კატათაგობანას თამაში და ბავშობა არის, ვერ გავიგე პრეზიდენტის აქციელი არ მოგეწონათ, ეხლა უნდა ჩააგდოთ კანდიდატები, რომელიც წარმოდგენილია. მიუხედავად მათი უმაღლეს კომპეტენციისა. ჩვენ რო წინასწარ გვეთქვა ბატონ გიორგიზე და ბატონ დიმიტრიზე. დაუჭერდით თუ არა მაშინ მხარს. არც ის რა არის კონსტიტუცია. ანუ თქვენ ითხოვთ წინასწარ შეთანხმებას კანდიდატების სანამ გავლენ ისინი კენჭისყრაზე, ხო? რა თქმა უნდა. საწერია. ბრავ, საწერია. საწერია რომ უნდა დავამტკიცო. ეს თქვენი არჩევანია, გინდა და თქვენი არჩევანი როარ, იმიტომ ვარ დამდღეში და უწყობთ ხელს პოლარიზაციას, იმიტომ რომ იცით წინასწარ რომ ჩავარდება და მოყავთ კანდიდატი. ყველა კანდიდატს როცა ბლოკავთ, თქვენ უწყობთ ამით პოლარიზაციას ხელს და არაჩვენ. როცა იყო მოლაპარაკებული, წარმოგედგინათ და ყველაფერი ზე იქნებოდა. უმრავლესობა პრეზიდენტს ცალკაში თამაშს არ ურჩევს და ახალი კანდიდატების წარდგენამდე ისევ კონსულტაციებს თავაზობს. სხვა სახელმწიფო ორგანოები, რომლებიც ჩართული არიან შერჩევაში ამა თუ იმ წევრებისა, იყვნენ რაც შეიძლება მჭიდრო კონსულტაციაში და ასე სამხრივად ჩვენ გქონდა ამაზე საუბარი, რა თქმა უნდა, ამას რაიმე ვერ ექნება რაიმე პერსპექტივა ასეთ დამოკიდებულებას. პრეცედენტს არ უნდა დავუშვათ იმის, რომ შეთანხმების გარეშე, კონსულტაციების გარეშე ამ წესის დარღვევი წარმოადგენს კანდიდატებს ხარდაჭერა ვერ ექნება, საერთოდ არ შევდივართ პერსონალების განხილვაში, ხდება ხელისუფლების შტოებს შორის შეჯერება ასეთი საკითხების და შემდეგ ხდება წარმოადგენა მსგავს პოზიციებზე კანდიდატების. ამის გარეშე მოხდა კანდიდატების წარმოდგენა და ამიტომ უმრავლესობა მხარი არ დაუჭირა. თუ პრეზიდენტი უმრავლესობის შეთავაზებას არ დათანხმდება, სცენარი გამეორდება, რაც ნიშნავს კიდევ ორ დაწუნებულ კანდიდატს და პროცესს, რომელიც გაურკვეველი ვადით გაჭიანურდება. პარალელურად ოპოზიცია პრეზიდენტისგან მორიგვეტოს ელოდება სალომე ზურაბიშვილს CSKO-ს ფორმირების ახალი წესი არ მოსწონს. სრულებების თანახმად საარჩევნო ადმინისტრაციის თავმჯდომარეს პარლამენტის თავმჯდომარე წარადგენს. იმ შემთხვევაში თუ პრეზიდენტი ვეტოს უფლებას გამოიყენებს, მართველი გუნდი მას კიდევ ერთხელ დაძლევს, რაც პოლიტიკურ ვაჭრობასაც დაასრულებს. მაკაბულაძე გიამბობთ. მორიგი ვეტო მორიგ კანონზე დრო სალომე ზურაბიშვილს ხვალ საღამომდე აქვს. ამჯერად პრეზიდენტმა მმართველი პარტიის მიერ შემუშავებული CSKO-ს ფორმირების ახალი წესი დაიწუნა. CSKO-ს თავმჯდომარის კანდიდატურის წარდგენის ბერკეტი, რომელიც ახალი კანონ პროექტის მიხედვით პრეზიდენტის ნაცვლად პარლამენტის თავმჯდომარეს ექნება, სალომე ზურაბიშვილის საპარლამენტო მდივნის აზრით ადასტურებს მხოლოდ იმას, რომ ქართული ოცნება პრეზიდენტს მიზან მიმართულად ებრძვის, აქრობს მის როლს და ფუნქციას და სჯის. მე არ ვფიქრობ, რომ ეს სწორი არის, რომ პრეზიდენტზე მიდის ასეთი ზომის და ასეთი ფორმის ზეწოლა და ხორციელდება მასზე მისი უფლებების შეკვეცის მცდელობა. მე ვფიქრობ, რომ საჭიროა დიალოგი, რაღაც კონსენსუსი, თანმთავრობა გუნდმა უნდა შეცვალოს თავისი დამოკიდებულება. ვეტოს ელოდება ოპოზიცია, ხელისუფლების ოპონენტები სახელისუფლებო გუნდის გადაწყვეტილებას ასე ხსნიან. მონოპოლია განსაკუთრებით იმ ინსტიტუტზე, რომელსაც არჩევნები აბარია და ურჩი პრეზიდენტის დასჯა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის წარდგენის ფუნქციის ჩამორთმევით პრეზიდენტისადმი ეს კიდევ ერთხელ უკან გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ ხდება უბრალოდ პარტიისადმი დაქვემდებარება. პრეზიდენტი პოზიციებით და საკუთარი განცხადებებით, როგორც ჩანს, მიუღებელი გახდა ქართული ოცნებისთვის და რა თქმა უნდა ისინი ყოფს გააკეთებენ, რომ სამართლებრივად მას ნაკლები უფლებამოსილება ჰქონდეს და ამით კიდევ ერთხელ ხაზს უსვამენ, რომ განსხვავებული პოზიციები დასჯილი იქნება. გასაგებია, რომ რაღაც ტიპის კონფლიქტია. ამ ზოგადი კონფლიქტის ნაწილია ესეც, როგორც ეროვნული ბანკში აღწდება და რა არის მიზეზი ამ დიდი დაპირისპირების, ჩემთვის უცნობია. ბრალდებების საპასუხოდ მმართველი პარტია განმარტავს, რომ პოლიტიკური ვაჭრობა ამ თემაზე დასრულებულია და ვეტოც დაიძლევა. სახელისუფლებო გუნდი საკუთარ გადაწყვეტილებას ასე ხსნის. ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი საარჩევნო ინსტიტუტი უნდა იყოს გამართული და სრულფასოვნად დაკომპლექტებული და არა ისე, როგორც აქამდე იყო, არასტაბილური. თავად სისტემა არის არასწორი და არაჯანსაღი, ამიტომ მნიშვნელოვანი ერთინამდე არის. ჩვენ თითქოს ცოტა მეტი, მაგრამ ერთი წელიწადი დაგვჭა არჩევნებამდე და რა თქმა უნდა ჩვენ ვერ დავუშვოთ იმას, რომ არჩევნებზე გავიდეთ ისე
რომ არ იყოს დაკომპლექტებული სულფასოვნად ცესკო თავმჯდომარე იყოს არა მოვალეობის შემსრულებელი, არამედ არ იყოს თავმჯდომარე. სულებები, რომელსაც დაუჭირეთ ხალხი, ზუსტად ამას ემსახურება და საპირწონეთ, რა თქმა უნდა, არგუმენტები პრაქტიკულად არ რჩება. Ის ვისაც სურს, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია იყოს მუდმივად გაურკვევლობის რეჟიმში, მუდმივად იყოს პოლიტიზებული და პოლიტიკური ვაჭრობის საგანი, რასაკვირველია, არ ფიქრობს სინამდვილეში იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს ინსტიტუტი დემოკრატიისთვის. ვეტოს აუცილებლად დავძლევთ, ჩვენ მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომელიც აბსოლუტურად თავსებადია ბაშია, როგორც კონსტიტუციასთან და მოქმედკანონმდებლობასთან, ასევე ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების პრაქტიკასთან, და ეს არის კონკრეტული გამოსავალი, ეს არის სწორი ხედვა, რომელიც ორიენტირებული არის, რომ სრულფასოვნად ფუნქციონირებადი CSKO იყოს ამ ქვეყანაში. ვეტოს დაძლევისთვის 76 კანონმდებლის ხმაა საჭირო. ამიტომ მართო პარტიას სანერვიულო არაფერი აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ პრეზიდენტის მორიგვეტოს უმრავლესობა კიდევ ერთხელ დაძლევს. უსაფრთხოა თუ არა შავ ზღვაზე დასვენება ამ და სხვა თემებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავყვეთ. კონკრეტულად პირდაპირ ეთერშია თამარ ბაჩალიაშვილის საქმის ყოფილი გამომძიებლისთვის პატიმრობის შეფარდების შესახებ სასამართლო ამ წუთებში მსჯელობს სერგო შუბითიძემ აღიარა, რომ ცრუ ინფორმაცია გაავრცელა და სასამართლოში იცრუა. ის დანაშაულს ინანიებს კიდეც. რატომ და რისთვის მოატყუა სერგო შუბითიძემ გამოძიება, მარიამ ქართველიშვილია პირდაპირ ეთერში. ლევან, გამოყოფილმა გამომძიებელმა სერგო შუბითიძემ სასამართლოს ხდომის დარბაზში დუმილი დაარღვია. მან თქვა, რომ შეეშალა, მას ეგონა, რომ მისმა თანამშრომელმა მას დასალუქად მისცა თამარ ბაჩალიაშვილის მობილური ტელეფონი, თუმცა მოგვიანებით გაარკვია, რომ ეს ტელეფონი სხვა მოწმეს ეკუთვნოდა. დღეს სერგო შუბითიძეს არაფერი უთქვა მზემდგომების დავალებასთან დაკავშირებით ან თამარ ბაჩალიაშვილის გამოძიების საქმეში, გამოძიების პროცესში რაიმე გადაცდომის შესახებ. სერგო შუბითიძე მოსამართლეს მიმართა, თქვა, რომ ინანიებს, რომ იცრუა, და ასევე თქვა ის, რომ პირობა მისცა მოსამართლეს, რომ ის ქვეყნის ფარგლებს გარეთ არ გავა, ჩააბარებს პასპორტს. რაც შეეხება სახელმწიფო ბრალდებელს, სახელმწიფო ბრალდებლისგან გავიგეთ სავარაუდო მოტივი. სერგო შუბითიძე, როგორც ბრალდებელი ამბობს, აპირებდა ირლანდიაში გამგზავრებას და ამისთვის კონკრეტულ მტკიცებულებებს აგროვებდა, იმისთვის, რომ სავარაუდო დევნილის სტატუსი მიენიჭა. რაც შეეხება პროცესს, გეტყვით, რომ 59 დღის წინ სერგო შუბითიძემ ხმაურიანი განცხადება გააკეთა, თქვა, რომ თამარ ბაჩალიაშვილის გამოძიება გაყალბებული იყო. ამის შემდეგ კი უკვე დღეს ის ამბობს, რომ მან იცრუა და ინანიებს ჩადენილს. ამის პარალელურად კი, მონანიების პარალელურად კი, თამარ ბაჩალიაშვილის ოჯახის წევრები მართავენ აქციებს, ითხოვენ საქმის ხელახალ გამოძიებას. პარალელურად კი, როგორც უკვე გითხარით, რამდენიმე წუთის წინ თავად სერგო შუბითიძემ თქვა, რომ მან იცრუა და აღიარებს დანაშაულს. ტელეფონი იყო თამარ ბაჩალიაშვილის პირადი ტელეფონი, თქვა, რომ დამელუქა. მე ახლა ამაზე ვუთხარი მას, რომ ეს არ გამოვიდოდა, ეს სწორი არ იყო ეს. ამ ხმაურიანი ინტერვიუდან 59 დღის შემდეგ გამომძიებელმა შუბითიძემ თქვა, რომ ყველაფერი მოიტყუა და ნანობს. თამარ ბაჩალიაშვილის საქმის ერთ-ერთმა ყოფილმა გამომძიებელმა ცრუჩვენების ბრალდება დაკავებიდან რამდენიმე საათში აღიარა. ამტკიცებს, რომ შეეშალა. ცრუ ინფორმაციით კი კოლეგა სამართალდამცველების რეპუტაცია შელახა. ვის ინტერესებში იყო თამარ ბაჩალიაშვილის საქმით მანიპულირება და რატომ? მთავარ შეკითხვაზე ადვოკატი კლიენტის მოთხოვნით არ პასუხობს. რა ინტერესი ჰქონდა მას პირადად ამ ინფორმაციის გაცელების სტრატეგია, რომელიც შეთანხმებული ვარ არ გავამშღავ, აღიარებს და ინანიებს ჩადენილ დანაშაულს. რა მერია, ორასერია რაღაც ტელეფონი ამოიღო, რომელიც ჩათვალა, რომ ის იყო ბაჩალეიშვილის ტელეფონი. როგორ გახსენეთ? სერგო შუბითიძე ორი თვის წინ ამტკიცებდა, რომ მას თამარ ბაჩალიაშვილის ტელეფონი გახსნა მდგომარეობაში კოლეგა მიუტანა და უთხრა, რომ ზემდგომებმა იციან და ხელახლა დაელუქა. ანუ პოლიციელი მას მტკიცებულებების გაყალბებას თხოვდა. ამტკიცებდა იმასაც, რომ ბაჩალიაშვილის ტელეფონი პირველმა მან დაათვალიერა და ის გასუფთავებული იყო. თუმცა ირკვევა, რომ შუბითიძის მიერ მითითებულ დროს ტელეფონი ჯერ კიდევ შემთხვევის ადგილას დალუქულ მდგომარეობაში ინახებოდა. თავად ბრალდებული კი ფონიჭალაში იყო და თბილისის მიმართულებით გადაადგილდებოდა.
Irkova isit rom gardatsluli programistis mobilur telefonze usaptkhobis kodis mokhsna samkharaulis ekspertizis eronul biuroshi mkholod damatebiti programebis sashualebit shezles. Shesabamisad dakavebulma shubitidzem itsrua titkos man bachaliashvilis piradi mimozarebi piradat tsaikitkha da telefoni pirlma man daatvaliera. Prokuraturis gamodziebi dadginda rom shubitidzem sasamartloshi isits moitqua titkos bachaliashvilis tanamshromlebis gamosakitkhat mas konkretuli kitkhobi გაუგზავნეს და სხვა შეკითხვების დასმა აუკრძალეს. Სახელმწიფო ბრალდება ამბობს, რომ შუბითიძეს ზეგის არცერთი თანამშრომლისთვის არცერთი შეკითხვა არ დაუსვამს. Titoul este informația la Sergo Shubitidze, Ghanat Shada, Sasamartloshi, Motmi Sahita, Kitruse, Sihosit, Sruda, Arshe, Sabamboda, Rialobas. Sergo Shubitidze, Mesamia, Vinz Gamo, Dzieban, Bachalia, Shulis, Sakmezem, Kitse, Bulebata, Palsipikacis, Tuis, Pasuhis, Gebašimisa, Visi, Interesia, Gardat, Sulili, Programisti, Sakmit, Manipulere, Bada, Ra, Interesi, Konda, Otsilieni, Gamo, Stilebism, Kone, Samartaldam, Cols, Sajar, Otruilis, Tuis, Džer, Utsnobia. Patim robotu girau, ahla, mustamakle, nana, șubiti, ziari, satat, birod, gasolida, saura, odot, sota, hanši, gahte, bat, snobili, dak, aubentuara, gagzel de batuara, dak, aubis, honis, dieba, hotis, honis, dieba, cepar de batuara, patim robot, dak, aubul, opil, gamon, diebels, is mustamakle, zgani, tros, girau, sanat, slot, darbazi, gangata, usuplebas. Madloba Mariam, es Mariam, kartuelișuli. Საზოგადოების დიდი ინტერესი და გამომდინარე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს ეროვნული სააგენტო შავი ზღვის წყლის ხარისხის მონიტორინგს 10 დღეში ერთხელ ჩაატარებს. კვლევების შედეგად განისაზღვრება ზღვის წყლის ძირითადი ფიზიკურ-ქიმიური პარამეტრები. დღეს აღებული სინჯები შესაბამის ლაბორატორიაში უკვე გადაიგზავნა. ანუ კიჩხიკვაძე გიამოთ. Același zguiscules care scrisă să genet monitoring at trășiert hălțihra să gurzei gegmeba. Ahali sistemi sa sa mușa văblat garemă să rămnul sa agentă su cășezenile obstană medrobe standard abis laboratoriului hălțați globi. Rămâl tăsașul abitați magali si zustit gani sa zgrobe specificului dama bințurăblebi. Laboratoriul și acel bolț lepși ca zlier de adă, care mă se rânul să agentă rutinul la dacuri de pe aram holul și au izgus haris la țalea mișovani, ci în țara mea tbebi, stați glebi, stirita, tic, sadați recreațiul, miznit, măsahleu, ba, ihenev, sabana, turistul, sezonistul. Care mă stați să dă bună brăvi resursă bi samartolo monitoring și sarpi cioloc, și smonă cu eze și vit certel și ceatara. Ca să uliți lis maciune, bătân ședere, bit, sclis haris și gaum jobe se bulia. Maciori și mulțumim da batumi să dă cobuleti centraluri plajebi, cu arieti să dăm țoane conțhis teritoria. Națlevi cheli trupis bacteriei, lactozoda de vitin, națlevi cheli da, dăm taurebuli salmonelas bacteriei. Trebuie de ceatarebuli cu levebi și de gebit. Și mi-ți le-a gătit ratul, Swiss-Lis Harishim, test perimetaze, cu el aș fi divet certil și de asta șoie vin omul paraglep și ea. A rebul sincer și gani s-a zgreba, digital de fizicul chimiuri, mahasia teble, biogenuri, elemente, cred că unde gani s-a zgreba Marilia Novișem, ce o vedea scop parametre, vi-ți cerge rob, tarapel, iar erdă, fi cropt arts, ase, game, nu știu, შავზღვაში წყლის ხარისხთან დაკავშირებით კითხვები კახოვკის კაშხლის აფეთქების შემდეგ გაჩნდა. Საერთაშორისო მედიაში მომხდარს ბოლო წლების ყველაზე მასშტაბური ეკოლოგიური კატასტროფა უკვე უწოდეს. Შესაბამისად, აქტუალური გახდა საკითხი, რამდენად უსაფრთხოა შავზღვის რეგიონი. Ექსპერტები პანიკის საფუძველს ვერ ხედავენ და ამბობენ, რომ საქართველოში ზღვაზე დასვენება უსაფრთხოა. Ზოგადად შავზღვის ეკოსისტემისთვის, რა თქმა უნდა, ეს მოვლენა იყო ტექნოგენური კატასტროფა, იყო სერიოზული. გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტო intensivul monitoring s-a წარმოებს aram gonia ჩვენ rame, dacă mucros am sezonze, rați da sa lechei cu pe odă și s-a napilose da lechelia. Șauzul circulației Ucrainii din ceam din are o mișre de gada din zura bulițcali, aceari s-a napirom de ger ruminetis, bulgaretis a dat turketis s-a napirom smiahzaus. Achidan gamom din are, țirea mi șansirom, orietas odda samțal, smarilians al șersebuli, mavne microbebi, sacartulus s-a napirom zet carceldes. Tbilisis merma საკუთრების დამადასტურებელი მოწმობები კიდევ 66 ოჯახს გადასცა, მაგრამ 56 სამგორის რაიონში ცხოვრობს, ხოლო 10 კრწანიში. Წლობით დაუკანონებელი საცხოვრებლის საკუთრებაში გადაცემა კახაკალაძის ინიციატივით დაიწყო. Მოგძანდით ჩემს კანონიერ ბინაში, ჩემს საკუთრებაში.
Ia Gheorgheașvili am dres țlebis განმავლობაში ელოდა, ამბობს რომ 12 წლიანი ოცნება აუსრულდა და დღეს ერთ-ერთი წარმომადგენელია იმ 66 ოჯახიდან, რომლებსაც დაუკანონებელი სახლები, სადაც წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ, სიმბოლურ ფასად ერთ ლარად გადაეცათ. 2 წლის უკან შევიტანეთ განცხადება. Mă rețin să văd ce da interese ba merei da niște musulmani, azi omite năxaze bici a dares, nu beuri răgat semușa o găket da, cone bismartui da nașe da guirekes, romii musulmani cauți da chelșe grule baze romelșit suke, ei coșt va mămi parte bismgad mukcem din sacu trebuie să cheli movat eret, dres obedni resivar, me dres ce mi ceri ma cu stvilishi, sahtshi, mama glavit gru dres ce mze bedniri, ce mi gagevit albat arawin dararis. Ბინების უკვე მფლობელებს თბილისის მერი შეხვდა და საკუთრების დამადასტურებელი მოწმობები პირადად გადასცა. კახა კალაძემ აღნიშნა, რომ პროგრამა კვლავ გაგრძელდება და მსგავსი პრობლემების მქონე ოჯახებს დასახმარებლად სრული მზადყოფნა აღუთქვა. Ცხადია, აღნიშნული პროგრამა გაგრძელდება და ყველა იმ ადამიანს დავეხმარებით და გვერდში დაუდგებით, ვისაც აწუხებს აღნიშნული საკითხი, რა თქმა უნდა, მიმართონ პირველ რიგში თავისივე რაიონის გამგეობა, სადაც იმ რაიონში, სადაც ცხოვრობენ ეს ადამიანები და ჩვენი თანამშრომლები ყველანაირად დაეხმარებიან, აუხსნიან თუ რა საბუთები არის შესაძლებელი იმისთვის, რომ შემდეგ მოხდეს აღნიშნული ფართების დაკანონება. Კიდევ ერთხელ უცხოელად ულოცავ ამ ოჯახებს, ესე იგი სამგორში და გრძანისის რაიონში მცხოვრები 66 ოჯახი იქნა დაკმაყოფილი. ირაკლი თავართგილაძე ჩვენთან საუბრის დროს განმარტავს, როგორ შეძლებენ მსგავსი პრობლემის მქონე ოჯახები საცხოვრებელი ფართების დაკანონებას. Minda ყველა იმ ადამიანს მიმართო, ვისაც აქვს მსგავსი პრობლემა, რომ თავიანთ მივიდნენ თავიანთი რაიონის გამგეობაში და მათ სრულ ინფორმაციას მიაწვდიან იმასთან დაკავშირებით, თუ რა პროცედურები და რა დოკუმენტები იქნება წარსადგენი იმისათვის, რომ მათაც ისარგებლონ აღნიშნული პროექტით. Წლობით დაუკანონებელი სახლების გადაცემის პროგრამა 2017 წელს კახა კალაძის ინიციატივით დაიწყო და ამ დროისთვის შენობა ნაგებობები 3000-მდე ოჯახს დაუკანონდა. Ungreti în holodim șem tu așa de aucer sunt hars, Ucraina stan gazeuriane bișe să hep mulla para kebe bi dați pe bastu, Euroca au ciris schoat euri sa hamțe pe obi, dat în hotebe în paralurat, sa cartelul tuis candidatii statusis minicheva sa angan schadebas, la de utau suplebi ze Europis biurus redactorii Ricard Iozuiaki, anonimul diplomatic urc caro ebze dar nu bitachetevs. Rusăci și arahebule ambohis, organizatorii s-au adus în cofeliu cu autsnovia, cotahnicin Eugenii Prigojinma, socialul Xel și Mimartoga Orcela. Așa cum gare ambohis, meteorigan Martavstrom, Moscoze, misi meumrebis, marși smizani, ar să bule heli suprebis Damhoba Ariho. Pare urat rusăti spirioli diplomatist Kmit, rusul spet samsa hurebi Prigojini s-a ambohis, ta s-a vletis cu alsețebe. Moscova და Sankt-Peterburgში antiteroristului operațiis regimii gaukmda, magram moscovelebs ar shemdgari ambohis shesakheb meti informatsiis mosmenas urt. Ver khvtebit ra khteba. Inme mkhom unda agvixnas, albat radikaluri tsrulebebi ikneba, tu ambohs reagireba ar mokhva is ganmeurdeba. Ქვეყნის პრეზიდენტი მზარეულის ამბოხის შემდეგ რუსულ მედიაში პირველად დღეს გამოჩნდა. ვლადიმერ პუტინი ახალგაზრდა მეწარმეთა ფორუმს მიესალმა. მომხდართან დაკავშირებით არაფერი უთქვამს და არც პრიგოჟინი უხსენებია. მედიასივრცეში გამოჩნდა რუსეთის თავდაცვის მინისტრიც სერგეი შოიგუ, რომლის გათავისუფლებასაც ევგენი პრიგოჟინი ითხოვდა. თავდაცვის სამინისტროს მტკიცებით ფრონტის წინახაზზე ჩავიდა და სარდლობა შეხვდა. არ შემდგარ ამბოხს მხოლოდ რუსეთის პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა. Am ვითარებაში მთავარი ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობის მოსახლეობის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. Მნიშვნელოვანია საზოგადოების კონსოლიდაცია და ყველა ძალის პრეზიდენტის ირგვლივ გაერთიანება. Მოგვიანებით მიმართვა გაავრცელა ევგენი პრიგოჟინმაც, რომლითაც განმარტა, რომ მთავრობის დამხობის მიზანი არ ჰქონია. Marși David Scott Usamart Lobis Gama, ce nimic nu are cu arsebul lui Haris Prebizdam Hoba, ce nimic protestis demonstrirebis Mizni David Scott Mustelob. Irko Evaromi Ambohem Zareulis Gegmebișe Sahebda Savleciu Prometi, ce odin vidre Moscovși, Americului de Europoli Presa Cerstrom, Șertebuli State Bistazuerom, Ucraina și Mebrzoli Wagneris, liderii statele Ponosa Obrebi Moisminada, Mosalodneli Ambohișe Saheb Joe Bidenis administrația Gaptila, Washington Post, The New York Times, Cerenrom, Americeli Magalcinos Nebi, რუსეთში სამოქალაქო ომის საფრთხემში აშფოთა. Თავარი მათთვის კი ის იყო, თუ ვის ხელში აღმოჩნდებოდა რუსულ ბირთვულ იარაღზე კონტროლი. Იცოდნენ, შეშფოთდნენ, მაგრამ კრემლი მაინც არ გააფრთხილეს. Მეტიც დასავლეთში პრიგოჟინის ამბოხი პუტინის სისუსტეს შეფასდა და ყველა შესაძლო სცენარისთვის მზადება დაიწყო.
Ratkmaunda is aris rusuli regimis sisustis demonstrireba, magrab NATO arapirebs sharevas es rusetis sashinao sakitkhia. Is aris situatsia romelsats chven garkveuli periodi vaakurdebodit, radgan rusetis mkhridan ukrainashi tsarmoebuli ukanono omis shedegad potentsiuli destabilizatsiis shesakhab vitsodit. Jarjirobit naadrevia prognozi galvaqetet tu ra shedegi sheizleba moqves am qolapers, tumtsa ratkmaunda, rogorc qoveltvis akhlats nebismeri ssenaristvis mzad vart. Prigojinis ambohi dagmes Turketisa da Chinetis liderebma Erdoganma NATO's generalur mdivans ganutsqada rom ambohis dasrulebit Ukrainam humanitaruli katastrofa aitsila tavidan. Deutsche Bankma investorebs gamutsqada rom mati rusuli aktsiebis natsili gakhra amis shesakheb tsnobas Reuters sakutar tsqaroze daqnobi davtselebs. Saertashorisso sainformatsio saagento tsnobit umsqvilesma germanuma bankma sakutar mokhmarebs gamutsqada rom mat kutnil rusul aktsiebze srul tsnomas vegar uzrumelqobs. Rogorc Reuters uqeba Deutsche Bankma mdgomareoba Moskovis gadatsqotrebas miatsera romlis mikhadvitats investorebs depozitaris kvitrebis natsilis adgilobriv aktsiebat konvertirebis upreba mietsat. Შემეცნებით კულტურული მიზნების გარშემო ხუთი ანსამბლი ფორტე ქართული ხმების შვიდკაცა ალილო და თეატრალური კვარტეტი გაერთიანდა. Ანსამბლების გაერთიანების ქართული სიმღერის პრეზენტაცია დღეს გაიმართა საქართველოს მთავრობის ინიციატივითა და კულტურის სამინისტროს ხელშეწყობით შექმნილი ახალი და უპრეცედენტო პროექტის მიზანი ქართული ქალაქური მრავალხმიანი სიმღერების მოძიება, შესწავლა და განვითარება. Este ca și cum precedentul și anchiva gaieti unde erti samartlebrivi organizații spargleșii, iar om artiști magdali ardac argosta precedentul vas irikit gamoi ganepset vanetis finanțul economic ușesat leblobeș care samnistrasu cardac eras pe care ufo magal doneze aiuans cartu bravochnianu baseda ufo cartu cartu singura. Salem bedniere biuart, cu ichariat titol cei întâgas rom cartuli. Ქალაქური მრავალხმიანობა ახალ საფეხურზე ავიდა და ჩვენ პირობას ვდებთ რომ როგორც აქამდე ვემსახურებოდით ღირსეულად ქართულ სიმღერას ასე გავაგრძელებთ და იმ დობას რაც გამოგვიცხადეს ღირსეულად გავამართლებთ. ათეული წლების განმავლობაში განსხვავებით ფოლკლორისგან, ქართული გალობისგან და სხვა მრავალ მიმდინარეობისგან ეს ჩვენი საგანძური ქალაქური მრავალხმიანობა იყო მიტოვებული, მიტოვებული იყო სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე. Da, mă momentul să șoalebă rom, să gătă premier ministru sus, mi-am arătat tchovnit, da, era că gali bășu, m-am xiserat gaizi, era SDA, da, le-am dedit madlubelu, acolo la Adamianis, mi-am s-a mas pari da ucidam. Am caertia nebit, am harda cerit, romelic cam, uite, șuen sumert, am caertia sumert, da, le-am Heuri Adamiani, Tarcea Kahare, Bulbetinieri, Rogor Chuen, Aseo, Oda, Ansamblu, Bichuen, Svendele, Vimtoro, Asetic Gurgit Goma, Auțile, Veliho, Amsperos. Igive tempit, igive entuziasmit, Kanuak Zop, Chuen Sakmia Nubas, Ubravot, au dat ufro, meti pasuhis geblovit, meti jinit, mondomebit, da, ca o cată, la persimisatul Isrom. Chuen Momaval, Taobebs, ide ufro, meta ceva, parotez, Chandris. Orșeva Timedze Mega Show Uzdria, Chuen Smagul Revels, 82 sati, în cadrul de Saidun, o saga modze muzicaluri show, Vin Vinaris, Nahor Finalielis. Mețre episod și Quenstina Sher, Ceuli, o trei personaje, Tars Geva Madga, Nertik, Nirabs Moixnis, Vina Ovazgam, Hazda, proiect Cez Datoeps, Asiromar Gamutot, Vin Vinaris, Imedze. Vizualul se iahlez Gaisinovit, Imedze News, Cizet, Ingesport se iahlez Dimitrio Bolazegel, Nahons.